ჯერ არ მივდივართ, გაბრიელ. ჯერ სურათი უნდა. ვა, მიდი. კითხი აბა გუბკაბობს და მიკის მინის სად არის? ვინა პრინცესა? შეძბო, ნახადა გოდია ეს. ახი მიკლავს როგორ ჩაიძინა მაგრამ. სასაცილო. თეკუ ნახე მიკი დაიძინა. აი. შეძბო, გუია. ნახე გოს პრინცესა. გასალაგა. ახლა მოკომი და მოკლა დაივიდა. მამი ახლა გაიქეცი მოდი. მამი ახლა. აბა მაჩვენე, მაჩვენე. აი. მიკავს მე. ახლა მიკავია. მიკისთანაც და მინისთანაც. წავედი? ანა. წამო გაბუ. ანა.